სანამ ჩემ წინაშე დგახარ ბიჭო დუხი დააგდე, არავის უნდა შენი ნახვა ნახონ როგორ დაგაგდებ. შენ ხარ მეორე რაუნდი ვნახოთ ვინ გადმომიგდეს. პეტლი სიყვარულზეც რო დავწერო მაინც მოგიგებ. ზოგი ითვლის რაც ისროლა, ზოგიც ითვლის რაც მოხვდა. ზოგმა იცის რაც ვიბაზრე, ზოგს გონია ეს ბოდვა. ფოდა არ ვთარგმნი, თავს ვაჭრი მათ კალმით და რეაქციები შეამჩნევდი თუ ამ ბედში რა ვთქვი. 22-ის ვარ კვლავ რამდენი რამე ვნახე, მაგრამ არ მინახავს ერთი ტიპი ამდენ ცხოველს გავდეს. თან კატებს, თან ძაღლებს, თან ვირთხებს, თან თაგვებს, თან ქათამს, თან არწივს, თან მოხუცს, თან ღმაწვილს ვასველებ, თან არწვიმს ვაგრძელებ, ამ ქარს ვვლი ვათენებ, ამ ბარში რაც დარჩა არ წავშლი. ჯერ მისმენ, მე ვბაზრობ, შენ მისმენ, ხარ ბავშვი, ჯერ თავში გიქრის, მაგრამ შენც გაიზრდები აწი, მაგრამ ახლა უნდა გამელახე დისციპლინა გინდა კერძო სახე, შეუშვირე თორე გიკარნახებ, ხო განახე შორის ვინ ადრაკებს ჩვენს სახელებს ინახავს ფირი, ამიტომ ზო დროს უნდა გახსნა პირი. გინდოდა წაგებლა წავა, მაგრამ ტოტომ გასწავლა შენ გაკვეთილი. არსებობს ერთი საერთო ტოტოს და ქალებს შორის. ცოტა უცნაურად ჟღერს, არც ერთი არ თმევს კამის ხელს, ორივე თვალებს არიდებს, ორივე თვალ წინ დამიგდეს. ხალხიც მიხვდა აზრი არ აქვს, ვინც არ უნდა დამიდგეს. ვინ დაგიწერა ეგ ვერსი ვიცინი, თითქოს ვერ ვსუნთქავ, რომელმა წერეთ ფანჩები, იყავი შენ ან ვენტუსა დაენძრა ჰიპ-ჰოპს, იმედი მაქვს მეტი მოვა ტიპმა ქვეყანაში უკეთესი MC ვერ იპოვა, მაგას ისევ ბანი სჯობდა, ანდაც ისევ ხვედე იყოს, ანდაც დაიჭირე კამერა და სადე გადაიღო, ოღონდ ხმა არ ამოიღო, ცოტა ენა დაგება, ვაფრიალებ რეპერს ფირივით მაქვს ძველი კამერა, მე თუ არ მყოფნის ჰაერი, არც ერთს არ ყოფნის ლეველი, უფრო თხელი ტექსტები გაქვს ვიდრე ჩემი თმა ზევით, მაგრამ მაინც არ ვჩერდები, ჩემი ირონია წრფელი, ახლა აზრი არ აქვს ახსნას თავის დროზე უნდა თკნელი, მე თუ რამეს ვხომარობ, მე არ ვაბარებ, ვიბარებ, ბარემ ვარ გარეთ, უკიდებ კამის და მერე სიგარეტს, ბანძივით თვრალი ვიყავი, მაგრამ არსად არ მივქარე, შენ აზრი დააფიქსირე და უკვე დააგვიანე, ამ სფეროს ან აგვიანებთ, ჰიპ-ჰოპმა ბევრი დალია, ჰიპ-ჰოპი ბევრჯერ დავლიე, ეს უკვე ჩემი ბრალია, ყველა ვერ გალობს გალია, ვინც ნახა თანაც ძალიან და მღალა ბეთლმა, მაგრამ რა სიზამქეში მართალია, კამი კამ კამა წყალია, რადგან ვერ გამოიცნობ ზოგჯერ მასში შიგ თუ რამეა, მაგრამ გაფილტრულს დავსვა ბოთლზე ტაჰა ამ წეკრანია და ჰაერში აწევს ამ ბოზებს, რადგან ქმედებას ყოველთვის უკუქმედება მოსდევს, ეს არის ჩემი სტილი, ვიცი ვერავინ მომთხოვს, რადგან მაქვს მეტი ცოდვა ვიდრე პროექტის სპონსორს, ფინალში მოსკა იქნება თუ შემდეგ ბედზე აქ მოთოვს, აზრი არ აქ რას იზავ, აქ მაინც მე მოკლავ ყოველთვის ხოცზე ბოე.